გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ სოფელ ჩალაუბნის რწმუნებული ვალერი ბარნაბიშვილი გამგეობის შენობაში ნაციონალური მოძრაობის სააგიტაციო მასალების არაკანონიერი განთავსების გამო 1000 ლარი დააჯარიმა. ინფორმაცია რეაგირებისთვის ცესკოს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების უწყებათაშორისმა კომისიამ მიაწოდა. გურჯაანის საოლქო საარჩევნო კომისიამ ადმინისტრაციულ სამართალ დარღოვათა ოქმი შეადგინა და მასალები რაიონულ სასამართლოში გადაგზავნა. ვალერი ბარნაბიშვილი შემთხვევისგან განსხვავებით ცესკოს ჯერჯერობით რეაგირება არ მოუხდენია გურჯაანის გამგეობაში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების კიდევ ერთ ფარზე. გამგეობის შენობაში სოციალური სამსახურის ერთ-ერთ ოთახში ნაციონალური მოძრაობის სააგიტაციო პლაკატებია გაგრული.